ეს მინდია შაინიცია. მოჭიდავე ატიკენიდან, რომელიც უკვე წლებია 30-მდე მოზარდ საკუთარ სახლში ჭიდაობას უსასყიდლო დასწავლის. ერთგვარი ქველმოქმედებით მინდიამ 2014 წელს იმედის გმირის ტიტული მოიპოვა. დაახლოებით ორ თვეში ამ ადგილას იქნება კულტურის საგანმანათლებლო ცენტრი, რომელიც მომსახურება ამ არსებულ ტერიტორიაზე ბავშვებს. იმედის გმირებში გამარჯვებული თანხა, რაც იყო საპრიზო ფონდი 5000 ლარი, მიწა შევისყიდე იმ თანხით. და სხვადასხვა პროცედურები პროექტის და სხვადასხვა თანხები, რაც ჭირდებოდა, რომ მომემზადებინა და დამეინტერესებინა სხვადასხვა ორგანიზაციები, ამისთვის გავიღე ეს თანხა. შემოდი. სანამ მინდია შაინიძე ახალ დარბაზს ააშენებს, მანამდე ბიჭები ყოველდღიურად მის სახლში ვარჯიშობენ. ისინი ადიგენის 4 სოფლიდან იკრიბებიან. ზოგიერთ მათგანს ვარჯიშისთვის 10-მდე კილომეტრის გავლა ფეხით უწევს. მესამე სართულზე მოწყობილი დარბაზი ყველა მსურველისთვის ღია. მე შემიწყო ჩემმა ოჯახმა ხელი და გამიშვა თბილისში, მაგრამ აქ 80% სოციალურად დაუცველი და გაჭირვებულია და ჩემში ის არსებობს, როდესაც ადამიანს შეიძლება ჰქონდეს ამის პირობა, მაგრამ ვისაც არ აქვს ამის პირობა, იმას უნდა შეუწყო ზუსტად ხელი, რომ იქნება და შენზე მეტი ტალანტია მაშინ. ხელები უკან. მინდია შაინიძე ამბობს, რომ მოზარდების სპორტით დაინტერესება რთული არ იყო. მათში ჭიდაობის სურვილი მინდიას წარმატებამაც გამოიწვია. თავიდან მინდია ვარჯიშობდა, დავინახე ვარჯიშობდა, მეც მომინდა. ვარჯიში დავიწყეთ 4 წლის წინ და მივყვებით და მოდება, რა თქმა უნდა, არის კიდე კეთდება დიდი დარბაზი და დიდ დარბაზში, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება. მინდია ყველა მესაკითხებს მისათვის, რომ რაღაც წარმატებულები იყო და გვეხმარება და ჩვენც ვეცდებით, რომ რაღაც ხელი შევუწყოთ. ჩამოვიდე. აი, ეხლა ყურხო ვატარებ და მას შემდეგ, რაც მოზარდებში მნიშვნელოვანი პოტენციალი შეამჩნია, ცდილობს სპორტით ბევრი ახალგაზრდა დაინტერესოს. არჩევა ძალიან მონდომებული თაობა და პლუს ამას მონდომებას ემატება ის, რომ ფიზიკური მონაცემები აქვს საკმაოდ კარგი. ანუ არის ერთი კუთხით სამუშაო, ეს არის ასწავლო ტექნიკური მხარე, წაიყვანო შეკრებებზე და ამასთანავე შეჯიბრებებზე, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც ავითარებს სპორტსმენს და აყალიბებს არის შეკრება და შეჯიბრი. რამდენიმე წლიანმა შრომამ შედეგი გამოიღო. დღეს უკვე მოჭიდავეების სხვადასხვა ჩემპიონატებიდან წარმატებით ბრუნდებიან. საპრიზო ადგილები მოიპოვეს საზღვარგარეთაც, თუმცა მათი პრობლემა დაფინანსება, რის გამოც ქვეყნიდან გასვლას ხშირად ვერ ახერხებენ. რაც უფრო მეტ ტურნირზე მიიღებ მონაწილეობას, ეს რა თქმა უნდა უკეთესია, მაგრამ ფინანსურად ჩვენ არ აგვაქვს მაგის შესაძლებლობა. ეხა ოჯახებსაც უჭირთ და ჩვენ თვითონ გვიწევს რაღაც ჩემი ფინანსური დახმარებით და ესე რა შეჯირობით იმდონემდე არ არის ჩვენს რაიმსაც არ აქვს იმის საშუალება, რომ ხელი შეგვიწყოს, რომ უცხოეთში ვიარო. მე არ ვითხოვ იმ ფინანსურ დახმარებას, რომ მე მქონდეს ან ხელფასი, არაფერი არ მინდა მე. მე მინდა ის, რომ ელემენტარულად ბავშვებს სპორტულები ქონდეს და ელემენტარული აი შეკრებაზე გავატარო ბავშვები, იმიტომ რომ შეკრება არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. იმიტომ რომ მოემზადოს ბავშვმა, გაიზარდოს და უკვე მიიღო მერე შედეგი. მინდია სამომავლო გეგმები მხოლოდ სპორტს არ უკავშირდება. ის პროფესიით ისტორიკოსია და სურვილი აქვს სრულფასოვანი განათლება მისმა მოჭიდავეებმაც მიიღონ. არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით იგი ორ თვეში ახალ საგანმანათლებლო ცენტრს გახსნის, სადაც მთავარი პირობა უცვლელად დარჩება. ყველაფერი უსასყიდლოდ. ყოველდღიურად მესმოდა ის ბავშვობაშიც, რომ უნდა იყო სიკეთის მატარებელი და უნდა აკეთო სიკეთე.